საქართველოში გასტრონომიული ფესტივალი იწყება. კვირეული კახეთსა და თბილისში 18-დან 22 ივნისის ჩათვლით გაიმართება. ღონისძიების შესახებ დეტალურად დღეს მედია ჰოლდინგ კვირას პრეს-კლუბში გამართულ პრეს-კონფერენციაზე გასტრონომიული და რურალ ტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელმა ქეთი კვიჭიძემ ისაუბრა. კვირეულში მონაწილეობას მიიღებენ გასტრონომიის ექსპერტები სხვადასხვა ქვეყნიდან. ქეთი კვიჭიძემ დღევანდელ პრეს-კონფერენციაზე ზაფხულის ტურისტული სეზონი შეაფასა და ამ დროისთვის არსებულ ვითარებაზეც გაამახვილა ყურადღება. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გასტრონომიული და ღვინის ტურები. სტუმრები გაეცნობიან საქართველოს ენოგასტრონომიულ პოტენციალს, ქართულ კულტურას, ფოლკლორს, მუსიკას. დაგეგმილია თბილისში სხვადასხვა მუზეუმების მონახულება, ტურები, ტურისტული ნაკადები საკმაოდ მაღალი არის წელს. განსაკუთრებით აღსანიშნავია აჭარაში, ძალიან ბევრი ტურისტი გვყავს. წელს შედარებით მომატებულია კახეთი და ასევე ძალიან კარგი პოტენციალია ყაზბეგს.